Max Padeli მოგესალმოთ საქართველოს ეროვნული პროტესტანტული ეკლესიის სახელით კონფერენციაში ინტერრელიგიური დიალოგი ჩინებისათვის მონაწილეებს რელიგიურ ლიდერებს, დიპლომატიურ კორპუსს, ასევე სამთავრობო საზოგადოებას. როგორც მოგესალმებით, თანამედროვე მსოფლიო დგას ბევრი გამოძიების წინაშე. ეთნიკური თუ რელიგიური კონფლიქტები წინვარებს თითქმის მთელ მსოფლიოში. მიზეზების პოვნები ისტორიაშია შესაძლებელი. პოსტრეფორმაციული ევროპის ქვეყნები განვითარების ძირითად იდეოლოგიას ქრისტიანული ფასეულობებიდან იღებდნენ. ხოლო მე-20 საუკუნის დასაწყისიდან დაიწყო ტენდენცია რელიგიის როლის თანდათანობით გამოდევნა ქვეყნის განვითარებიდან. მიუხედავად იმისა, რომ ზომიერი სეკულარიზმი ქვეყნის განვითარების მიზანები და სწორი ფორმა, რადიკალური და მარგინალური სეკულარიზმი პირიქით ფასეულობების რღვევას იწვევს. მათესახარების მეფუტეთავის მე-13 მუხლი გვაუწყებს. მაცხოვარი უფალი იესო ქრისტე, როცა წარმოთქვა თავისი ცნობილი ქადაგება მთაზე, მე-13 მუხლში ამბობს ასეთ სიტყვებს: თქვენ ხართ მიწის მარილი. როგორც მოგეხსენებათ, მარილი იწვევს ხრწნილების შეჩერებას. თანამედროვე მსოფლიო სწორედ ფასეულობების რღვევას და ფასეულობების დეფიციტს განიცდის. თუ დედა კლავს თავის ჯერ კიდევ დაუხვადებელ შვილს, ეს ზოგან მიღებული ადამიანის უფლებად. ეს უფლებები თანდათან ფართოვდება და ხშირად ძალიან საშიშ ზღვრებს უახლოვდება. მიუხედავად იმისა, რომ თანამედროვე მსოფლიო გახდა არნახულად განვითარებული ტექნოლოგიების მიმართულებით, ობიექტური იქნება დავსვათ შეკითხვა: გახადა კი ამან ყოველივე ჩვენი საზოგადოება უკეთესი? პასუხი ალბათ ყველასათვის გასაგებია. მიუხედავად არნახული ტექნოლოგიური პროგრესისა, ფაქტია, რომ ჩვენს ირგვლივ გარემო განიცდის რეგრესს. საშიშ ზღვარს აღწევს ტექნოლოგიური რევოლუციით გამოწვეული გარემოს დაფინძურების მასშტაბები. მიუხედავად ბევრი მცდელობისა, დასამალი არაა, რომ მთელ მსოფლიოში სერიოზული პრობლემაა განათლების სისტემაში. მოზარდთა შორის დანაშაულებები, ნარკომანია იზრდება და ხშირად გადაულახავ პრობლემად იქცევა. ოჯახების ნგრევით გამოწვეული ტრამვები, ასევე მზარდი ძალადობის პროპაგანდა, ტელევიზიით და სხვა მასობრივი საშუალებებით ბავშვებისა და მოზარდების ფსიქიკაზე დამანგრეველ გავლენას ახდენს და ეს მიზეზი ხდება სხვადასხვა დანაშაულის და სისასტიკის. მაგრამ ყველა ეს პრობლემა უფერულდება თანამედროვე მსოფლიოში სულ უფრო მზარდი საფრთხის წინაშე, რომლის სახელიც არის რელიგიური ფანატიზმი, ფუნდამენტალიზმი და რადიკალიზმი. შეშფოთების საფუძველს იძლევა რელიგიური თუ ეთნიკური კონფლიქტები სირიასა და ერაყში და თითქმის მთელ მსოფლიოში. საზოგადოებაში ისმის შიშნარევი კითხვა: რა იქნება შემდეგ? ჩვენთვის ქრისტიანებისათვის წმინდა წიგნი ახალი აღთქმა, წმინდა მოციქული პავლეს რომაელთა მიმართ მიწერილი წერილის მე-12 თავის მე-17-18 მუხლები გვასწავლის. არავის მიაგოთ ბოროტის წინ ბოროტი, კეთილს ვთილობდეთ ყველა ადამიანის წინაშე და თუ შესაძლებელია თქვენის მხრივ, ყველა ადამიანთან მშვიდობიანად იყავით. მაცხოვარი უფალი იესო ქრისტე გვასწავლის: მე კი გეუბნებით, გიყვარდეთ თქვენი მტრები, ილოცეთ თქვენი მაცხოვრებისათვის. კეთილი უყავით თქვენს მოძულეებს და ილოცეთ მათთვის, ვინ თქვენ გავიწროებთ და გდევნით. რათა იყო თქვენი ზეციერი მამის ძენი, რომელსაც თავისი მზე ამოყავთ ბოროტა და კეთილთა თავზე და წვიმას უგზავნის მართლებსაც და უმართლებსაც. მათესახარების მე-5 44-45 მუხლები. მიუხედავად იმისა, რომ ბევრსაც სურდა, ფაქტია, რომ სამყაროში არ არის მხოლოდ ერთი რელიგია. თითქმის არც ერთი რელიგია არ ქადაგებს ბოროტებას, ყვლას, ნგრევას. მაშინ რატომ არის ამდენი კონფლიქტი და სისასტიკე? საქმეც იმაში მდგომარეობს, რომ ყველა რელიგიის წარმომადგენელს საკუთარი რელიგია მიაჩნია ერთადერთ ჭეშმარიტ სარწმუნოებად და განსხვავებული კი უკვე პრობლემაა. ხოლო თუ განსხვავებული არ იარსებებს, პრობლემაც აღარ იქნება. სწორედ მსგავსი პრაქტიკაა გადმოცემული ლუკას ახალების მე-9 თავის 49-51 მუხლებში, როცა მოციქულებს სურდათ მათგან განსხვავებულისათვის აეკრძალათ საქმიანობა. მიუგო იოანემ პასუხა: მოძღვაო, ჩვენ ვნახეთ ვიღაც, ვინ შენი სახელით ძდევნით ეშმაკეთს და დაუშალეთ მას, რადგან ჩვენ არ მოყვება. იესომ კი უთხრა: ნუ დაუშლით, ვინაიდან ის ვინც თქვენ წინააღმდეგ არ არის, თქვენკენა. მსოფლიო ისტორიაში არსებული რელიგიური კონფლიქტებისა და ომების დაკვირვებით საჭიროა გავაკეთოთ დასკვნა, რომ სხვა რელიგიის განადგურება პრობლემას არ წყვეტს და სრულდება ერთი სიბრძნე, ქარის და მტესავი ხარისხს მოიდი. თანამედროვე საზოგადოების წინაშე მდგარი პრობლემები და გამოწვევები გვაჩვენებს, რომ რელიგიებს შორის დიალოგს ალტერნატივა არ გააჩნია. მაგრამ არა მარტო რელიგიებს შორის დიალოგს, არამედ მნიშვნელოვანია რელიგიებსა და სახელმწიფოს შორის დიალოგი. ჩვენი სამშობლო საქართველო არის თანამედროვე სამყაროს ნაწილი და რა თქმა უნდა, სამყაროში მიმდინარე პროცესები აესახება ჩვენს ქვეყანაზეც. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ სამშობლოს ისტორიაში მრავლადაა ტოლერანტობისა და შემწყნარებლობის
წარმატებულობის მაგალითები. მაგალითისათვის ჩვენ ხშირად მოყავს თბილისი, სადაც ერთმანეთის გვერდით დგას სინაგოგა, მეჩეთი, სომხური სამოციქულო და ქართული მართლმადიდებელი ეკლესიები. ჩვენ თანამედროვე ქართველებს გვიყვართ დავიკვეხნოთ ჩვენი ისტორიული ტოლერანტობით, მაგრამ თუ შეუიარაღებელი თვალით შევხედავთ ჩვენ სინამდვილეს, სამწუხაროდ ხშირად საპირისპიროს აღმოვაჩენთ. ჩვენს უაღლეს ისტორიაში ჩვენთვის უცხო არ იყო რელიგიის სახელით დარბევები და ცემა. ჯვრებით ადამიანების დასისხლიანება თუ განსხვავებული რწმენით ადამიანებისათვის სახალხოდ თავის გადაფასვა. ამას ყოველივეს ხელს უწყობდა რელიგიური მოღვაწეების აგრესიული და სიძულვილის ენის შემცველი მოწოდებები. რელიგიური ინდოქტრინაცია სკოლებში და სასწავლო დაწესებულებებში. სამწუხარო რეალობაა, როცა დღემდე განსხვავებული აღსარებლობის ადამიანებისათვის რთულია იმ ელემენტარული უფლებებით და პრივილეგიებით სარგებლობა, რაც ხელმისაწვდომია უმრავლესობის რელიგიას მიკუთვნებული ადამიანებისათვის. მისასალმებელია საქართველოს წმინდა სამოციქულო მართლმადიდებელი ეკლესიის აღორძინება და გაძლიერება, რაშიდაც დიდი წვლილი მიუძღვის სახელმწიფოს. მაგრამ აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ძალიან ბევრი რელიგიური გაერთიანება თუ ჯგუფი იგივე საქართველოში განიცდის უკიდურეს უკმარისობას და ჩაგენებულია დისკრიმინაციულ სიტუაციაში ვერ ხორციელებს რა სრულპასოვნად საკუთარ საქმიანობას. მაგრამ როგორც ერთი ანდაზ ამბობს, მკურნალი ავადმყოფს სჭირდებაო, სწორედ იქაა ძალისხმევა გამოსაჭენი, სადაც არის პრობლემები. ამ მიმართულებით უდავოდ აღსანიშნავია 2005 წელს საქართველოს სახალხო დამცველის ოფისთან მემორანდუმის საფუძველზე შექმნილი რელიგიათა საბჭო, რომელიც იყო და დღემდე რჩება პირველი ფართო ფორმატის რელიგიათა შორისი ფორუმი, რომლის მუშაობაშიც მონაწილეობას იღებდა და იღებს საქართველოში არსებული თითქმის ყველა რელიგიური გაერთიანება და აღსარებლობა. სამწუხარო გამონაკლისად უნდა აღინიშნოს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის გამგებლობა. მინდა ხაზგასმით აღნიშნო რელიგიათა საბჭოს უდავოდ პოზიტიური როლი საქართველოს უახლეს ისტორიაში არსებული რელიგიური ატმოსფეროს გაუმჯობესებაში, რელიგიებს შორის დიალოგის დაწყებაში და დიალოგის ხელშეწყობაში. უდავოდ პოზიტიური და ძალზე მნიშვნელოვანი იყო რელიგიათა საბჭოს მიერ გამოჩენილი აქტივობები და რეკომენდაციები ამ მიმართულებით. აქვე სურს აღნიშნო მესამე სექტორის არასამთავრობო ორგანიზაციების აქტივობები და უდავოდ პოზიტიური როლი. მაგრამ მიუხედავად ყველა ამ პოზიტიური ნაბიჯისა, ძალზე ბევრი პრობლემა რჩებოდა და რჩება დღემდე გადასაჭრელი. ჩვენ რელიგიების წარმომადგენლები ვგრძნობთ და ვგრძნობდით, რომ საჭირო იყო რაღაც მეტი. როგორც მოგეხსენებათ, ჩვენი ქვეყანა საქართველო არის დემოკრატიული, სეკულარული სახელმწიფო, სადაც რელიგია გამიჯნულია სახელმწიფოსადმი. მაგრამ სწორედ სახელმწიფოა გარანტი განვითარების, მშვიდობის, თავისუფალი, ტოლერანტული, პლურალისტური და დივერსიფიცირებული გარემოს შექმნისა. ამ მიმართულებით კი ჩვენ სამშობლოში, როგორც ზემოთ აღნიშნე, ძალიან ბევრი პრობლემა რჩება და გადასაჭრელია. 2014 წელს საქართველოს პრემიერ-მინისტრის ბრძანებულებით შეიქმნა რელიგიის სასამართლოთა სახელმწიფო სააგენტო. ამ დრომდე მსგავსი სახელმწიფო სტრუქტურა არ არსებობდა და ამის გამო ჩვენ რელიგიებს ხშირად დისკომფორტი გვექნებოდა სახელმწიფო სტრუქტურებთან ურთიერთობაში. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ დასაწყისში ამ სტრუქტურის შექმნა სკეპტიკურად ვუყურებდით. ჩვენი რელიგიური გაერთიანება იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც დახმარებისათვის მიუმართეთ რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს და სურს აღნიშნოთ, რომ პრობლემა, რომლის გადაწყვეტასაც ვერ ვახერხებდით ათწლეულების განმავლობაში, ამ სტრუქტურის დახმარებით და ჩარევით გადაიჭრა. ასევე სურს აღნიშნოთ, რომ რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს პოზიტიური როლი ქვეყნის უაღრესი ისტორიაში რელიგიური ატმოსფეროს გაუმჯობესების მიმართულებით. სააგენტოს საქმიანობა პოზიტიურად აისახა რელიგიური გაერთიანებების საკუთრების საკითხების გადაწყვეტაზე. ამ სტრუქტურის დახმარებით გააჩნდა სახელმწიფო სტრუქტურებთან კონტაქტი და უფრო კონცენტრირებულად ხერხდება რელიგიური ორგანიზაციების კერძო საჭიროებებზე დახმარება და გადაწყვეტილების მიღება. რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოში არსებობს ინტერრელიგიური სათათბირო, სადაც ასევე მონაწილეობს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია და აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ესეც არის უდავოდ პოზიტიური შტრიხი ჩვენი ქვეყნის ისტორიაში, იმიტომ რომ ჩვენ ქრისტიანები, სხვადასხვა ქრისტიანული აღწერობების მიმდევრები და მუსლიმები, იუდეველები და სხვა რელიგიის წარმომადგენლები ყველა ჩვენი სამშობლოს შვილები ვართ. და ჩვენ ყველანი უნდა დავჭიდეთ ერთ მაგიდასთან და ვილაპარაკოთ თუ როგორ უნდა შევძლოთ ჩვენ სამშობლოს ბევრი პრობლემის გადაწყვეტა. და ჩვენ ამას ღმერთი გვაკისრებს. მიუხედავად ჩემი რელიგიური კუთვნილებისა, ვერავინ შემეჯიბრება ჩემი ქვეყნის სიყვარულში. მე მიყვარს ჩემი სამშობლო, ისევე როგორც დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი სამშობლო გიყვარს ბევრ თქვენთანაც. მე ვისურვებდი, რომ
რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოში არსებულმა რელიგიურმა სათათბირომ უფრო მეტი აქტიურობითი ისე მუშაობს და იყოს უფრო მეტი დიალოგი რელიგიებს შორის და არა მარტო რელიგიებს შორის, რელიგიებსა და სახელმწიფოს შორის. იმიტომ რომ განისაზღვროს ჩვენი ქვეყნის ყვალინდელი დღე, რომ დავჯდეთ ერთმანეთთან და მოვილაპარაკოთ იმაზე, თუ როგორ იგრძნოს ჩემ გვერდით მჯდომმა, ჩემგან განსხვავებულმა ადამიანმა, ჩემთან თანასწორად თავი. მე ჩემს გამოსვლას დავამთავრებ ლუკას სახარებაში დაგმოცემული ანგელოზის სიტყვებით. მშვიდობა მაღალთაში ღმერთს და კაცთა შორის, კეთილინების ადამიანებს შორის სათნოება და მშვიდობა. ღმერთმა დაგეცოს საქართველო.